Pareșii, transportiști, ჯანდაცვის და გარემოს დაცვის პანევროპული პროგრამის მინისტერიალი გაიხსნა. Საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი 56 ქვეყნის დელეგატთა შორის ერთ-ერთი გამომცვლელი იყო. Მინისტერიალზე ხათუნა გოგალაძემ ტრანსპორტის, ჯანდაცვისა და გარემოს დაცვის სექტორების ინტეგრირებაზე, ასევე პარიზის დეკლარაციაში გათვალისწინებული პრიორიტეტული მიზნების განხორციელების მნიშვნელობაზე ილაპარაკა. ხათუნა გოგალაძემ დამსწრის საზოგადოებას ახალი ინიციატივაც გააცნო. Poplie ჯანდაცვის ორგანიზაციისათვის, რომელიც ორიენტირებულია დაავადებების პრევენციაზე, რისკების შემცირებაზე, უმნიშვნელოვანესია გარემოს დაცვითი საკითხების ასახვა მათ სამოქმედო გეგმებსა თუ პროგრამებს. ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოში ჯანმრთელობის დაცვასა და გარემოს დაცვას შორის კორელაციის დადგენის შესაძლებლობებზე და ამ მხრივ ერთობლივი პროექტების განხორციელების შესახებ. Ministrii და მისი მოადგილე აქტიურად არიან ჩართულები და ნამდვილად არიან დაინტერესებული პოზიტიური ცვლილებებით. Თქვენი მხარისაგან სულ მხარდაჭერას ვგრძნობთ და ძალიან მოხარული ვართ, რომ თანამშრომლობთ. ჩვენი მიზანია, რომ განსხვავებული სექტორები რაც შეიძლება უფრო ინტეგრირებული გავხადოთ, რადგან ის, რაც განსაზღვრავს ჯანმრთელობას, ჯანდაცვის სფეროს მიღმაა დარჩენილი. ამიტომ დღევანდელი კონფერენცია ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. So this conference is of particular importance.